მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კავშირის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე მისი წამყვანი თემო ინესარიძე ვარ. სამცხე ჯავახეთის სამოქალაქო ორგანიზაციებმა საქართველოს ევროკავშირის წევრობის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით ერთობლივი განცხადება გავრცელეს, რომელსაც 18 ორგანიზაცია აწერს ხელს. რაში ნარსის არის განცხადება, ამ დეტალებზე მეც განცხადების ერთ-ერთ ხელმომწერ ორგანიზაციასთან, დემოკრატ მეცთა კავშირის დირექტორ გიან დღულაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ბატონო გია, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. თავიდანვე რომ დავიწყოთ და განმარტოთ, აი რას გულისხმობს ეს განცხადება, რომელსაც ეს 18 როგორც აღნიშნეთ 18 ორგანიზაცია აწერს ხელს და ასე ვთქვათ, რა მიზანს ემსახურება ამ განცხადების გავრცელება? აქ უბრალოდ კარგი, დავიწყოთ თავიდან. ის რომ ეს 18 არაბოდიში 19 ორგანიზაცია აწერს ამ განცხადებას ხელს, ნიშნავს და აქ მთავარი ის არის, რომ ეს ორგანიზაციები არ არიან ერთგვაროვანი ორგანიზაციები, არ არიან დაუშვათ ერთ მუნიციპალიტეტში კონცენტრირებული ორგანიზაციები და ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. აქ მთლიანად სამცხე ჯავახეთში მომშავე საზოგადოებრივი ორგანიზაციების განცხადებაა. და უბრალოდ ეს ადამიანები, ამ ორგანიზაციის წევრები, გამოხატავენ თავის პოზიციას ევროკავშირთან მიმართებაში. ახლა ბოლო პერიოდში, ბოლო რამოდენიმე თვეა, ჩვენს ქვეყანაში ეს დისკუსია მივდივარ თუ არა, შევდივარ თუ არა ევროკავშირში, გვინდა თუ არა ეს ევროკავშირი და ესე შემდეგ, საკმაოდ აქტუალური გახდა, საკმაოდ მწვავე გახდა და ამეთი უბრალოდ ამ ორგანიზაციებმა, ამ ადამიანებმა მოახდინეს თავისი პოზიციის გამოხატვა. ნუ არ არის მაინც და მაინც ხო სხვადასხვა ფორმა არსებობს პოზიციის გამოხატვის, ეს არის პოზიციის გამოხატვის ერთ-ერთი ფორმა და არ არის ეს უბრალოდ განცხადება, რომ ჩვენ გვინდა ევროკავშირში. აი ზუსტად აქ განმარტებულია ჩვენ რატომ გვინდა ევროკავშირში და რატომ უჭერთ მხარს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. აი ზუსტად ეს არის მთავარი მიზანი ამ განცხადების გავრცელების და ამ განცხადების ადრესატი არის არა მარტო ხელისუფლება და საერთაშორისო ორგანიზაციები, არამედ ადგილობრივი მოსახლეობაც, იმიტომ რომ იცოდნენ ჩვენი პოზიცია, დაინახონ თუ როგორ ხედავთ ჩვენ საქართველოს ევროკავშირში, რა იქნება უკეთესად საქართველო მას შემდეგ, რაც საქართველო ხდება ევროკავშირის წევრი, რა შეიცვლება უკეთესობისკენ და რატომ ვიკავებთ ჩვენ ამ პოზიციას. ხო, აი ეს არის ამ განცხადებაში ასახული და ეს არის ჩვენი პოზიცია, რომელიც გვინდოდა რომ გაეგო ყველას, აბსოლუტურად დაწყებული რეგიონის რიგითი მოქალაქეებიდან დამთავრებული ცენტრალურ ხელისუფლებით. აი ამ განცხადების შინარსიც ერთგვარად გავამართეთ, მაგრამ მაინც შინარსობრივად რა პუნქტებად არის ჩამოყალიბებული განცხადება, ესეც რომ განმარტოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ხო, რამე განსაკუთრებული არ არის, უბრალოდ ფაქტია და ვიცით, რომ ჩვენ მთლიანად ქვეყანა გაცილებით მეტად ვიქნებით დაცულები, როგორც ქვეყანა, თუ ვიქნებით ევროკავშირის წევრი. ჩვენ გაცილებით უკეთესი ცხოვრების პირობები და უკეთესი ცხოვრების სტანდარტები გვექნება, თუ ვიქნებით ევროკავშირის წევრი. გაცილებით უკეთესად იქნება დაცული თითეული ადამიანის უფლება ქვეყანაში, მიუხედავად მისი ეთნიკური, რელიგიური და სხვა გარკვეული განსხვავებისა, ვინემ დღეს არის. და უბრალოდ აი ეს პრიორიტეტებია ჩამოთვლილი აბსოლუტურად. ხოლო როდესაც შედარება ხდება, რატომ გვინდა ევროკავშირი? ხო, ევროკავშირი ხო არ არის რაღაცა აბსურდული ორგანიზაცია, სადაც მაინც და მაინც რაღაცა პრინციპია, რომ უნდა მივიდეთ და მორჩა. ხო, არა, ევროკავშირი არის იმ ქვეყნების ერთობლიობა, რომლებმაც გარკვეულ სტანდარტზე სტანდარტები დააწესეს და აი ამ სტანდარტებზე აიყვანეს თავიანთი ქვეყნები და ეს სტანდარტები ზუსტად მოქალაქეების კეთილდღეობას ემსახურება. ხო, მარტივია, ძალიან ბევრი ქვეყანა, რომელიც ბოლოს გაწევრიანდა ევროკავშირში, ნუ პრინციპში გულისხმობ საბჭოთა კავშირის გავლენის ქვეშ მყოფ ქვეყნებს, რომელიც ევროკავშირის ესე ვთქვათ შექმნის მეორე ეტაპზე გახდნენ უკვე ევროკავშირის წევრები, დაუშვათ პოლონეთი, ბალტიისპირეთის ქვეყნები და ბულგარეთი და ესე შემდეგ. აი ამ სიტუაციაში ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება მოუწიათ ამ ქვეყნებს იმისათვის, რომ გამხდარიყვნენ ევროკავშირის წევრები. ხო, მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცი,
რამდენად ახსოვთ ადამიანებს, მაგრამ ზოგადად ესე იყო ცნობილი თუნდაც საბჭოთა კავშირში, რომ ბალტიისპირეთში გაცილებით უფრო მაღალი კულტურა და სტანდარტი იყო მოქცევის. პოლონეთში, ესე ვთქვათ, ჩვენი მამების თაობა დადიოდა ისე როგორც უცხოეთში. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირის გავლენის ქვეშ იყო პოლონეთი, ბულგარეთი, რუმინეთი, მაინც უცხოეთად ითვლებოდა, იმიტომ რომ განსხვავებულად განსხვავებული იყო იქ ცხოვრების პირობები, იქ არსებული ელემენტარულად პროდუქცია საბჭოთა კავშირში არსებული პროდუქციისაკენ. აი მაშინ აქედან გამომდინარე, რომ ვთქვათ, სად ვართ დღეს ჩვენ? რამდენად ახლოს ვართ იმ სტანდარტებთან, რასაც ევროკავშირი გვთხოვს? Ну стандартებთან ახლოს და შორს ყოფნა ეს მთელი რიგი, ესე ვთქვათ, კოლევების და სამუშაოების შედეგად უნდა გაერკვეს, მაგრამ რეალურად ყოველ შემთხვევაში ჯერ რომც მოგვანიჭონ დღეს წევრობის კანდიდატობის სტატუსი, როიცი, ძალიან ბევრი წელი, არ მინდა უახლა კონკრეტულად რაღაცა ათეულები და უცეულები მოვხაზო, ძალიან ბევრი წელი დაგჭირდება იმისათვის, რომ ჩვენ როგორღაც მოვახერხოთ და ევროპულ სტანდარტებზე ავიდეთ. კი, ასოცირების ხელშეკრულებაზე გვაქვს ხელი მოწერილი, ეს რაღაცა გარკვეულ ვალდებულებებს გვანიჭებს, მაგრამ თვითონ ჩვენი ხელისუფლებაც ამბობს, რომ ჩვენ დაახლოებით ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული საკითხების 43-40%-ამდე გვაქვს ჯერჯერობით შესრულებული, ხო? ანუ ეს რას ნიშნავს? ჩვენ ვერ ვახერხებთ ჯერჯერობით დავწიოთ სტანდარტი იმ დონეზე, რადონეზეც ითხოვს ევროკავშირი, რადონეზეც ითხოვს ევროკავშირი თავის წევრებს. უბრალოდ შეუძლებელი იქნება ჩვენ იმ ჩვენი დაბალი სტანდარტებით მოხვდეთ აი ამ თანამეგობრობაში, ამ ქვეყნების გაერთიანებაში, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს სერიოზულ გავლენას მოახდენს და ნუ თვითონ პრინციპს დაარღვევს, ხო? ევროკავშირის ეგრე მაშინ რა მნიშვნელობა აქვს ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც მოინდომებს ევროკავშირში გაწევრიანებას და ნუ გარკვეულწილად სურვილს გამოთქვამს, მაშინ მიიღონ და მორჩა. არა, აქ არის საუბარი იმაზე, რომ აი ელემენტარულად ძალიან დიდი ხანია საქართველოში მიდის საუბარი და თქვენს ონლაინ გამოცემაშიც იყო არაერთხელ აი ამ ბოლოს სულ გავრცელებული რამოდენიმე მშენებლობაზე მომუშავე ადამიანის სურათი, რომელიც ყოველგვარი დაზღვევის და დაცვის გარეშე მუშაობდნენ და ძალიან დიდი განხილვის და დისკუსიის თემა იყო. ეს რომ ევროკავშირში გააკეთოს ნებისმიერმა კომპანიამ, საერთოდ კომპანიას აუკრძალავენ მუშაობას და ნუ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავარდება კომპანია თავისი ჯარიმებით და მთელი რიგი სანქციებით, ხო? და ჩვენ რეალურად სტანდარტები გვაქვს, ანუ როგორ უნდა დაიცვა? ბიჭო, არ სტანდარტები არა გვაქვს რეალურად, ჩვენ ვცდილობთ, უკვე კარგა ხანია ეს არ არის 2 და 3 წლის საუბარი, რამოდენიმე ათეული წელია ჩვენ ვცდილობთ. ჯერ კიდევ შევარდნაძის პერიოდში დაიწყო გარკვეული კანონმდებლობის ცვლილება, ახლა ძალიან ისე ვიტყვი, ახლა ევროსაბჭოს წევრი როდესაც გახდა ქვეყანა, ხო, ეს ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი იყო საბოლოო ჯამში ევროპულ ოჯახში გაერთიანებისკენ. ნუ იქამდე საქართველოს თქვენ წარმოადგენდა სიკვდილის დაჟა ქონდა სისხლის სამართლის კოდექსში, ხო, და ერთ-ერთი წინაპირობა ესეც იყო და კიდევ ბევრი სხვა მრავალი, რომელიც გამოსწორდა და ნელ-ნელა კანონმდებლობა მიუხედავად იმისა, რომ მაინც არ არის ბოლომდე დაწეული, მაგრამ ეწევა რაღაცა სტანდარტში მოდის, მაგრამ კანონმდებლობა დიდ პრობლემას არ ქმნის გარკვეულწილად, იმიტომ რომ ჩვენ კონსტიტუციაში არის ესეთი ჩანაწერი, რომ იმ შემთხვევაში თუ ევროპული კანონმდებლობა არის უფრო მაღალი სტანდარტის, უპირატესობა ენიჭება იმ მაღალ სტანდარტს, ხო? რატომ არის, რომ სტრასბურგის სასამართლოში ჭადებში გარბის ყველა გაბრაზებული საკუთარი საქმის გასასაჩივრებლად, იმიტომ რომ საქართველოს კანონმდებლობა და მადლობა ღმერთს აღიარებს ევროპულ კანონმდებლობას, აყენებს მას უპირატესობას მდგომარეობაში და სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება სავალდებულო ქვეყანაში ქვეყნისათვის აღსასრულებლად, ხო? ეს ძალიან მარტივი სქემაა, ანუ დიდი ხანია ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაცა ამ ჩარჩოებში მოექცეთ, მაგრამ რეალურად არ გვაქვს ხოლმე აღსრულების მექანიზმები ახლა. და აი ზუსტად ეს არის, რომ არა მარტო კანონებით უნდა დავეციოთ ევროკავშირს და გაუთანაბრდეთ, ხო? არამედ გარკვეულწილად აღსრულების მექანიზმებიც უნდა იყოს შექმნილი ახლა. როდესაც არის საუბარი ხო პირდაპირ არ არის, ხო, გასაკვირო ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყანაშიც კი
საპენსიო ანაზღაურება სხვადასხვა და საპენსიო ანაზღაურების მიღების სისტემა სხვადასხვა, ხო? არ არის ერთიანი უნივერსალური სისტემა, მაგრამ იქ არსებობს რაღაცა მინიმალური ზღვარი, რომელსაც ჩვენ ქვეყანაც უნდა გაუთანაბრდეს, ხო? არავინ არ ეუბნება ახლა ჩვენ ქვეყანას, რომ მაინც და მაინც 1000 და 1500 ევრო გაეცი პენსია, როდესაც ადამიანი ასაკში შევა და სხვა შემთხვევაში ევროკავშირში არ მიიღებ. არის ქვეყნები, რომელიც 300 ევროსაც გაცემენ და შეიძლება ცოტა ნაკლებსაც, ეხლა ზუსტად არ ვიცი და არ მინდა თქვენი თქვა, მაგრამ ეს რაღაცა მინიმალური ზღვარი, მინიმალური სტანდარტი უნდა დაიცვას ქვეყანამ, რათა თავისივე მოქალაქეებს მიცეს ღირსეული სიბერის უფლება, ხო? აი მოქალაქეებზე საუბრისას კი იგივე გაგეკითხებით. კი ბატონო. ხო. აი თქვენ ორგანიზაციამ ხო თუ 19 ორგანიზაცია ვახსენეთ, ბუნებრივია ეს 19 ორგანიზაცია მუშაობს თავის სამიზნე აუდიტორიასთან და წარმოადგენს რაღაცა გარკვეული ჯგუფი ადამიანებისას. აი დაახლოებით რამდენი ადამიანის, თუ შეგვიძლია ვთქვათ პირობითად, რამდენი ადამიანის პოზიციას განახატავს ორგანიზაცია და აქვე, ანუ რამდენად არის ასე ვთქვათ ეს ინფორმირებულობა მაღალი ევროკავშირის ხეშად ვთქვათ ბენეფიტების შესახებ, ევროკავშირის წევრობის ბენეფიტების შესახებ, ან ზოგადად რამდენად არის განწყობები შეცვლილი ბოლო წლების განმავლობაში ჩვენს რეგიონში. Ну, албат განსაკუთრებით რო ავიღოთ ჯავახეთის რეგიონი, სადაც როგორც ვთქვი თქვენი ორგანიზაცია, ასევე ჯავახეთის რეგიონზეც მუშაობს. კი ბატონო. როგორ შეიძლება შეგვიძლია? რაც შეეხება რამდენი ადამიანის პოზიციას გამოხატავს, დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ზუსტად ვიცი, რომ 19 ადამიანის პოზიციას გამოხატავს ნამდვილად. და პლუს ამას ამ ორგანიზაციების თანამშრომლებს. აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს, რომელი ორგანიზაციის რამდენი ადამიანი ყავს, ვისთანაც მუშაობს, ვისთანაც კონტაქტი ჰქონია. ნუ ზოგადად საუბარი ქართველი ხალხის სახელით, რეგიონის მოსახლეობის სახელით და ესე შემდეგ და ესე შემდეგ. ვინც არ უნდა იყოს ახლა პარლამენტის დეპუტატიც რო იყოს, ამას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებიც არ ეთანხმებიან, ასე რომ ზუსტად გეუბნებით, რომ 19 ადამიანის პოზიციას ნამდვილად გამოხატავს ეს ეს განცხადება და რაც შეეხება ევროკავშირისადმი დამოკიდებულებას და ცნობიერებას, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში და ამ კუთხით ისევ ჯავახეთს, კაი, პრინციპში რა მნიშვნელობა აქვს, სამცხე ჯავახეთი ავიღოთ და ზოგადად გადავხედოთ რა. იყო ერთი პერიოდი ძალიან ინტენსიური ურთიერთობა რუსეთთან და საერთოდ ევროპისკენ გახედვას არავინ არაპირებდა. აი ისუათათ იყო, ისუათათ გაგვიგია ადამიანები, ხო, რომ რაღაცა ევროპაში ლეგენდის დონეზე იყო, რომ ევროპაში ვიღაცა მიდიოდა. ეხლა მე მახსოვს რამოდენმე ერთი 10 წელზე მეტი ხნის წინ კიდე უფრო ადრე ვიცნობდი ადამიანს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ გერმანიაში წასულიყო სამუშაოდ და არა რუსეთში, ხელოსანი იყო და რამოდენმეჯერ შევხვდი, მე ჩამოდიოდა ხოლმე ზაფხულობით და აბსოლუტურად სხვა ადამიანი იყო, თავისი შესაძლებლობებით, თავისი რესურსებით. იქამდე თუ ესე ვთქვათ რუსული მანქანით მოძრაობდა ქალაქში, მე უცებ გერმანული მანქანით გაჩნდა და ეს შემდეგ. ეს იყო ხოლმე ერთეულები, მაგრამ დღეს საკმაოდ ბევრია ესეთი ადამიანი, ვინც არა მარტო სამუშაოდ, არამედ სამგზავროდაც მიდის ევროპაში. ბოლო პერიოდში რაღაცა გარკვეული პროგრამების კი გაჩნდა, ხო, პოლონეთში, გერმანიაში, კარგი, კლათ შესაძლოა ყველაფერი ისე კარგად არის ყვაწყობილი და პირველი ეტაპისთვის რაღაცა ხარვეზები იყო. გერმანიის სასამართლოც კი მოიგეს ქართველმა ადამიანმა, მოქალაქეებმა, საქართველოს მოქალაქეებმა დასაქმების პროგრამასთან დაკავშირებით. მაგრამ აი ეს არის ზუსტად განსხვავება და სხვათა შორის ძალიან კარგი მაგალითი ახლა თავისით მოვიდა, ხო, რომ ელემენტარულად წავიდნენ ადამიანები, არ მოეწონათ მუშაობის პირობები, არ მოეწონათ ის, რომ მათ რაღაცა კონტრაქტის შეუსაბამო პირობებში ცხოვრობდნენ, დავალებებს აძლევდნენ, გაასაჩივრეს გერმანულ სასამართლოში და მოიგეს ეს სასამართლო თავის კომპენსაციით და ესე შემდეგ და ესე შემდეგ, ხო? აბა თუ გაგიგიათ, თუ უბრალოდ თუ წარმოგიდგენიათ, რომ წავიდნენ აქედან, სამცხე ჯავახეთიდან და ხშირად დადიან სამუშაოდ რუსეთში და იგივე რამე მოხდა. არ მოეწონათ სამუშაო პირობები, შეიტანეს რუსულ სასამართლოში და მიიღეს სასაცილოც არ არის, იმდენად აბსურდულია ამისი საუბარი, ხო? ესეც ელემენტარული განსხვავებაა რა, იმიტომ რომ ის არის
ქვეყანა, რომელიც იცავს კანონს და ამ კანონით გიცავს შენ და იცავს თავის მოქალაქეებსაც. Da საპირწონედ გვაქვს ქვეყანა, რომელსაც არაფერი არ არსებობს წმინდა, არ არსებობს პირდაპირ კანონი და ნუ აბსოლუტურად ერთი ორიან, რა ვიცი, რამდენიმე ათეული ადამიანის სურვილზე და არის დამოკიდებული რა მოხდება იქ. ხო და აი ესეთი მაგალითები პირიქით, ახლა მე ვფიქრობ, რომ პრინციპში ცუდი მაგალითი იყო, რომ ადამიანები ჩავიდნენ გერმანიაში და ცუდი პირობები დახვდათ, მაგრამ სულ რაღაც რამდენი თვე გავიდა, ხო, 4-5 თვეში ფაქტიურად გაცილებით კარგად შემოგვიბრუნდა, ხო? ის ადამიანები ხო დარწმუნებული ხარ, რომ ხვალდაზე უფრო დიდი გული წავლენ იქ. იმიტომ რომ იციან, რომ თუ ამ ადამიანებმა კიდევ მიიღეს ცუდ პირობებში სამუშაო, აქ არის ფაქტი, არის აგერ ერთხელ გვემომხდარი და კიდევ გაასაჩივრებენ და კიდევ მიიღებენ კომპენსაციას, ხო? აი ესეთი რაღაცეები, რომელიც ასეთ რაღაცებს, როდესაც ინფორმაცია იდება, იგებს ხალხი, გაცილებით ცვლის ხოლმე წარმოდგენებს. ეხლა თითქმის საქართველოსთვისაც წარმოუდგენელი ამბავი მოხდა, იმიტომ რომ ახლა რამოდენიმე საქმე ჩვენ ორგანიზაციასაც აქვს წარმოებაში შრომითი უფლებების დარღვევაზე და უკვე წლებია იწელება, ერთი და ორი არა, 4, 5, 6, 7 წლები ესე იწელება ხოლმე და სადღაც 5-6 თვეში მიღებული გერმანული სასამართლოს გადაწყვეტილება და არამოქალაქეების სასარგებლოდ, ხო, და ადგილობრივი ბიზნესის ბჭყალებში საზიანოდ, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადგილობრივი ბიზნესი ხვალ და ზეგ საქართველოს მოქალაქეებს ესე ხელაღებით ვეღარ მოექცევა და იმ კონტრაქტში ჩადებული პირობების დაკმაყოფილებაზე იზრუნებს და საქართველოს მოქალაქეებსაც იმედი ექნება თუნდაც გერმანული სასამართლოსი, რომ მათ უფლებებს დაიცავს. აი ესეთი მარტივი და ელემენტარული რაღაცეები მარტივი ევროპისთვის, თორე ჩვენი ქვეყნისთვის საკმაოდ რთული პროცედურაა, როგორც ავთქვი, აძლევს ადამიანებს სურვილს, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს აი ამ სისტემის წევრი რა. ან ევროკავშირის წევრობა ხო თავისთავად ამ დამოუკიდებელ სასამართლოსაც ნიშნავს, ხო? ევროკავშირის წევრობა ხო მარტო ის არ არის, რომ ეხლა უვიზოდ დღესაც დავდივართ და არავინ არ გვიშლის. ევროკავშირის ქვეყნებში საქართველოს მოქალაქეებისთვის გადაადგილება აბსოლუტურად უპრობლემოდ, რა ვიცი, მესმისარგებლია, რამდენადაც და ძალიან ბევრ ჩემ გარშემო მყოფს. მარტო ეს ხო არ არის, ხო? საუბარია იმაზე, რომ როგორც იქ არის თითეული მოქალაქე დაცული, დაწყებული ჯანმრთელობის დაცვიდან, დაწყებული საპენსიო სისტემიდან, გაგრძელებული ელემენტარულად წეგამსაუბრობდით შრომის პირობებზე, რომ შრომის უსაფრთხოება უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული, ხო? გაგრძელებული ხარ თუნდაც მანქანის ტექდათვალიერება, რომელიც ბოლო პერიოდში შემოვიდა საქართველოში და ესეც ასოცირების ხელშეკრულების ერთ-ერთი პუნქტია, ნამდვილად ვიცი. და რატომ ითხოვენ, ხო? ეხლა თეორიულად რო შეხედო, მანქანა ჩემია და რასაც მინდა იმას, როგორი მანქანითაც მინდა ისე ვივლი, მაგრამ არა, იმიტომ რომ აქ შენ გარკვეულწილად შეიძლება საფრთხე შეუქმნა, შენ გარშემო მყოფებს, ხო, სხვა მგზავრებს, შენ მგზავრებს, სხვა ტრანსპორტის მოსარგებლებს და ამიტომ გარკვეულ სისტემაში უნდა იჯდეს შენი მანქანა, უბრალოდ გამართული უნდა იყოს და რაღაცა წესების მიხედვით უნდა იყოს, ხო, თქვათ ადამიანების უფლებები, უსაფრთხოება, ყველაფერი მეტნაკლებად მეტნა სტანდარტებზეა დაცული, მაგრამ ეგ არის ევროპისთვის თითეული ადამიანის კეთილდღეობა და სიცოცხლე არის უმნიშვნელოვანესი. და ამ გზაზე ვდგავართ ჩვენც და სწორედ ამას თქვათ თქვენი ორგანიზაციებით ზოგიერთ მათგანის უშუალო ასე თქვათ ყოველდღიური სამუშაოც ამას ეხება, რომ სხვადასხვა ადამიანის ჯგუფების ინფორმირება გაზარდოს იმ ღირებულებებზე, რასაც ევროკავშირი და ზოგადად ევროპა სხვა საქმიანობასთან ერთად კი ბატონო, ესეც არის ერთ-ერთი ჩვენი მიზანი. და მაინტერესებს, აი რამდენად საჭიროა ამ შემთხვევაში იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ გვაქვს ეს 12 პუნქტი, რომელიც ქვეყანამ უნდა შეასრულოს, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი ორგანიზაცია მარტ შეიძლება ბუნებრივია რაღაც გადაწყვეტილების მიღები ორგანიზაციები არ არიან, თქვა ასეთ საკითხებში, თუმცა რითი შეუძლიათ ამ ორგანიზაციებს რომ ხელი შეუწყონ ამ პროცესს და საჭიროა თუ არა უფრო გააქტიურდეს ეს ორგანიზაციები, რომ ასე ვთქვათ მოქალაქეების აქტივობა მაინც გაზარდონ, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ალბათ ქონდა ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც რაღაცა სიმბოლური აქციები იმართებოდა რეგიონში, ახაცხეში იყო რამდენიმე შემთხვევა, სადაც ძალიან ცოტა ადამიანი იდგა და ანუ სად მივიდივართ ამ შემთხვევაში, ანუ როგორ ფიქრობთ,
როგორც გითხარით, უნდა გააქტიურნენ თუ არა ორგანიზაციები ამ შემთხვევაში? ხო, არა, ორგანიზაციები გააქტიურებულები არიან. ეს განცხადება არის ელემენტარულად პოზიციის გამოხატვა. მე წეგანვე ვთქვი, რომ პოზიციის გამოხატვა ბევრი რაღაცით შეიძლება და სხვადასხვა ხერხით შეიძლება და ესეც არის ჩვეულებრივად პოზიციის დაფიქსირება, რომ ჩვენ გვინდა ევროპა და ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყანა ძალიან ჩქარა ვნახოთ ევროკავშირში. რა შეიძლება ადგილობრივი ორგანიზაციების როლს, ახლა მე არ ვფიქრობ მაინც და მაინც, რომ ადგილობრივი ორგანიზაციების როლი უნდა იყოს ის, რომ რაღაცა აქციები მოაწყოს და რაღაცა მსგავსი რაღაცა გააკეთოს. არა, პირიქით, მე ვფიქრობ, რომ ადგილობრივი ორგანიზაციების როლი უნდა იყოს ის, რომ წარმოჩინოს ყველა ის ხარვეზი, რომელიც არსებობს. ახლა მარტო იმაზე რომ საუბრობთ, ახლა 12 პუნქტზე, საერთოდ ჯამში ეს 12 პუნქტი არ არის გადამწყვეტი იმისა, რომ ჩვენ მიგვიღონ ევროკავშირში, ხო? გვეუბნებიან, რომ თუ ამ 12 პუნქტს დააკმაყოფილებთ, თქვენ მიგიღებთ, თქვენ გახდეთ კანდიდატი ქვეყანა და ეს ძირითადად ეხება, მოდი პირდაპირ ვილაპარაკოთ, ეს არ გვეხება კარგი გაგებით რიგით მოქალაქეებს, როგორც ვართ მე და თქვენ, ეს ეხება პოლიტიკურ პარტიებს, რომ რაღაცა ჩამოყალიბდნენ, დაწყნარდნენ, დამშვიდნენ და რაღაცა პოლიტიკურ პროცესებს მიცემ ბიძგი ქვეყანაში, ხო? მათ საქციელი მოქალაქეები ზარალდებიან, ამიტომ ასე. ხო, არა, მოქალაქეები რო ზარალდებიან პოლიტიკოსების საქციელით, ეს ახალი არ არის და დიდი ხანია პოლიტიკოსები ძირითადად მოქალაქეებს აზე აბსოლუტ წლების განმავლობაში ხდება ეს ამბავი, აქ ახალს ვერაფერს ხედავ რა, მაგრამ ის მერე შემდგომში რაც უნდა გაკეთდეს, ხო? გაკეთდეს ის, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი და აი აქ არის უკვე ძალიან დიდი როლი ადგილობრივი ორგანიზაციების და საზოგადოებრივი ორგანიზაციების, რომლებიც სამცხე-ჯავახეთში მუშაობენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სტანდარტია ჩვენს რეგიონში, როგორც კლიენტ ქვეყანაში ასაცები. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენ ქვეყანაში რეგიონში მაცხოვრებელი ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების პრობლემები, რომელიც ხან რაღაცა პერიოდი დაიწყება ხოლმე ამის მოგვარებაზე ზრუნვა, რაღაცა პერიოდი დაივიწყებს ამას სახელმწიფო, მე ისევ გააქტიურდება და ეს პერიოდულად ხდება, ხო? არ უნდა მივცეთ სახელმწიფო საშუალება, რომ ეს და მსგავსი პრობლემები, რომელიც რეგიონში არო დაივიწყებას მიეცეს, ხო? მუდმივად უნდა იყოს ამაზე ზრუნვა, მუდმივად უნდა იყოს იმაზე საუბარი, რომ რა პრობლემები არსებობს და რაღაცა გამოსავლის გზების ძიებაზე უნდა იყოს ესე ვთქვათ, რეგიონში მომუშავე ორგანიზაციები ორიენტირებული და ესეთი ძალიან ბევრი პრობლემაა, ხო? რაღაცა სკოლების სტანდარტები ელემენტარულს ვლაპარაკობ, ხო? ბაღების სტანდარტები არ არის, არ ვიცი, ისე რომ კარგი, ეს 12 პუნქტი მოგვარდა, რაღაცა ოპოზიცია და ხელისუფლება ერთად დაშდა, რაღაცა გაღიმებულებმა რაღაც კანონმდებლობა მიიღეს, ხელი მოაწერეს და მორჩა ჩვენ ევროკავშირში ვართ. არა, ჩვენ აი სწავლის სტანდარტი უნდა აიძიოს, საბავშვო ბაღების სტანდარტი უნდა აიძიოს, ბავშვის უფლებების სტანდარტი უნდა იქნას დაცული, ხო? ეხლა რაღაცა მოდაში შემოდის ხოლმე რატომღაც ამ ქვეყანაში ერთი რაღაცა პერიოდი და მე დავიწყებას ეძლევა, ეხლა რატომღაც ძალიან აქცენტირებულია ეხლა ოჯახური ძალადობა. კი ბატონო, მესმის, ამ ოჯახურ ძალადობაზე სახელმწიფოს რეაქცია უნდა კონდეს, მაგრამ ბავშვზე ძალადობაზე რატო არა აქვს რეაქცია? ცხოველებზე ძალადობაზე რატო არა აქვს რეაქცია, ხო? ესეც ხომ მნიშვნელოვანია და ესეც ვიცით, რომ კანონმდებლობა, ჩვენი კანონმდებლობითაც კი არის გაწერილი, ხო? რო არ შეიძლება ცხოველებზე ძალადობა, ხო? პირდაპირ კანონმდებლობაში აი ბევრი უამრავი რაღაცაა, ახლა შეზღუდული შესაძლებლობების პირებისთვის ადგილობრივი თვითმმართველობა როა ვალდებული, რომ შეუქმნას ღირსეული პირობები, თუნდაც ქალაქში გადაადგილების და მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა რეაბილიტაციები ხდება ამ ქალაქში, რაღაცა გადასასვლელები იხაზება და რაღაც ტროტუარები კეთდება და ქვაფენილები, დღემდე უამრავი ადგილია, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების პირი ვერ მოახერხებს გადასვლას. ვერ მოახერხებს არ ვიცი, მაღაზიაში, სუპერმარკეტში შესვლას, ხო? სულ რანთიძე ჩამოსათვლელი ადგილებია, სადაც შესაძლებელია, სკოლებია უამრავი, სადაც არ ვიცი, ჩოულებრივად უნდა, ხო? გაუჭირდება რაღაცა უამრავი დამხმარე დაჭირდება ბავშვს, რომ ის კლასში მოხვდეს. ხო, აქ ხომ მაინც შეიძლება ამ სტანდარტების დაცვა, ხო? ეს ხო არ არის და მით უმეტეს რამოდენიმე წელია უკვე ეს ვალდებულება ადგილობრივ თვითმმართველობას გადაეცა.
და პლუს ამას რამოდენიმე წელია უკვე სკოლების რეაბილიტაცია ადგილობრივი თვითმმართველობაზეა, ეს არის დელეგირებული უფლება, ცენტრ ანუ ხო არის შესაძლებლები რომ ეს ყველაფერი მოწესრიგდეს ახლა. ცუდად მივაბი სკოლები, მაგრამ ელემენტარულად ძალიან მარტივია თუ მოინდომებს ადგილობრივი ბიზნესი და თვითმმართველობა და ერთობლივად შექმნის თუნდაც არ ვიცი მე სუპერმარკეტებში, რესტორნებში იმის საშუალებას, რომ შევიდნენ ეს ადამიანები შესაძლებლობების პირები და ელემენტარულად შეძლონ, არ ვიცი რა, ანუ რაღაცის ყიდვან მეგობრებთან ერთად. აი, აქვე აუცილებლად ალბათ კიდევ ერთხელ უნდა გავსვათ ხაზი ადგილობრივი ორგანიზაციების მუშაობის მნიშვნელობას. აი, ყველა ორგანიზაცია ზოგი მუშაობს, თქვა ადამიანის უფლებებზე ზოგი მუშაობს, რაღაცა არის ფერმერთა ასოციაციები და ხო, გარემოს დაცვაზე როგორც კი რო გააქტიუდეს ეს ორგანიზაციები, პრობლემია მათი ერთ-ერთი მოვალეობაც არის, რომ ასე თქვა ადგილობრივი მართლობას ერთგვარი კონტროლი გაუწიოს და შევქნას ასე თქვა პოზიტიური დისკომფორტი, რომ დაიწყონ იმის საკითხებზე მუშაობა, რაც შეიძლება რაღაც პერიოდზე ასე თქვა გვერდზე იყოს ეს საკითხი გადადებული. ანუ რა მხრივ უნდა გაიზარდოს ორგანიზაციების აქტიურობა ამ მხრივ, რომ ეს ყველაფერი, რაზეც ახლა საუბრობთ, აი ეს სტანდარტები გაიზარდოს და ეფექტი მოსახლეობისთვის მისაც ამ დადებითი ეფექტი გაიზარდოს და მოგვარდეს ეს ელემენტარული პრობლემები, რომლებსაც ახლა საუბრობთ და გვაქვს ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ხო, სამწუხარო საზოგადოებრივი ორგანიზაციებს არ აქვთ ის რესურსი, რომ ახლა ქალაქის ინფრასტრუქტურა მთლიანად შეცვალონ, ხო? და მით უმეტეს მარტო ქალაქზე არ არის საუბარი, მთლიანად მუნიციპალიტეტზეა საუბარი, ხო? ზოგი კიდე ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში მუშაობს და გაცილებით ფართო არეალი აქვს მუშაობის. აქ არის საუბარი იმაზე, რომ როგორმე ეს წუხილები მივიტანოთ გადაწყვეტილების მიღებებთან, ან კარგი გაგებით შეუქმნათ ის დისკომფორტი, რომ ეს ყველაფერი მოგვარდეს. ამაზე მრავალ რა ვიცი, ბევრი მექანიზმი არსებობს, რამდენადაც ვიცი. ყოველ შემთხვევაში ახალციხის მუნიციპალიტეტში და ახლა ჯავახეთშიც ხდება ესეთი ამბავი, რომ არის ფრჩეულთა საბჭო, რომელიც ერთ-ერთი ინსტრუმენტია და თავის დროზე კანონში როცა ჩაიწერა ეს ყველაფერი, ამასაც გულისხმობდა, რომ პირდაპირ არის კანონში გაწერილიყო, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციის წარმომადგენლები, ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები უნდა იყვნენ ამ საბჭოში. რამდენადაც ვიცი, ჯავახეთში დაიწყებს ძალიან ცოტა ხანში ახალი საბჭოები ფუნქციონირება, ძველები იყო ესე თქვა და მერების შესვლასთან დაკავშირებით. ხო, არა მარტო ესე თქვა ფრჩეულთა საბჭოები, არამედ ბევრი სხვა მექანიზმიც არსებობს იმისათვის, რომ ადგილობრივ თვითმმართველობასთან იკონტაქტო ინფორმაცია მიიტანონ და ესე შემდეგ, მაგრამ არის გარკვეული ხარვეზებიც რა. აი, მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ხანია საუბრობთ იმაზე, რომ კანონიც კი ითხოვს, რომ მუნიციპალიტეტებმა ბიუჯეტი მიღებამდე გამოაქვეყნონ რამდენიმე თვით ადრე და ამას ითხოვს კანონი. პლუს ამას კანონი ითხოვს, რომ ბიუჯეტები უნდა იყოს პროგრამული, ანუ კონკრეტულად და ზუსტად უნდა, კი არ უნდა ეწეროს დაუშვათ, რომ გზის შეკეთება 1 მილიონი ლარი, არა, უნდა ეწეროს, რომ დაუშვათ ახალციხე აწყურის გზის მე-17-დან 23 კილომეტრამდე მონაკვეთის შეკეთება დაუშვათ 200,000 ლარი. ახალციხე ურაველის გზის რაღაცა პირველიდან მე-17 კილომეტრის შეკეთება რაღაცა 10,000 ლარი და ეს არის საშუალება იმისა, რომ ეს არის კიდევ ერთი კარგი მექანიზმი და პლუს ამას ბიუჯეტის ცოტათი ადრე გამოქვეყნება, ნუ პრინციპში ნოემბერში უნდა გამოქვეყნდეს ხოლმე ბიუჯეტი და სადღაც დეკემბერში იღებს ხოლმე ბიუჯეტს უფრო გვიანაც, მომავალი წლის იანვარში და თებერვალშიც მიუღიათ საკრებულოების ბიუჯეტები. ამიტომ ამბობ რამოდენიმე თვით ადრე, მეთქი ადამიანებს მიეცეს საშუალება გაეცნონ, დაინახონ რაში ხარჯება ჩვენი ფული, რომელიც ჩვენი გადასახადებიდან არის შეგროვებული და თავიანთი წიანდებებით მიმართონ მუნიციპალიტეტს, ხო? ახლა ის რომ რაღაცა გამოვიდეს ადამიანების ჯგუფი, რომელიც საშუალებას არ მიცემს მუნიციპალიტეტს იმუშაოს, რაღაცა კარებს აუჭედავს და მითი, ხა მე მსგავსი მეთოდების მომხრე არავარ და ვფიქრობ, რომ ესე პირიქით ზიანდება საერთო საქმე, ზიანდება, ნუ ფიზიკურად
ფუჭდება ხო ის ადამიანი ცდებიათ მუნიციპალიტეტი ცდება დრო იკარგება დრო არის რესურსი რომლის ანაზღაურებაც ფაქტიურად შეუძლებელია რომ მოხდეს და აქედან გამომდინარე ნუ ყველაფერი ფუჭდება არა პირიქით საუბარი დიალოგი წინასწარ გაცნობა ინფორმაციის და რა მთავარია ინფორმაციის ფლობა და აი ეს არის ალბათ გამოსასწორებელი აქ უნდა ვიყოთ გაცილებით აქტიურები საზოგადოებრივი ორგანიზაციები რომ ყველამ თავისი მიმართულებით არა აქ მნიშვნელობა ეხლა შეზღუდული შესაძლებლობის პირების უფლებებზე მუშაობენ ქალების ბავშვების თუ გარემოს დაცვაზე ორგანიზაციებმა პირდაპირ ბიუჯეტში დაინახონ რის გაკეთებას აპირებს მუნიციპალიტეტი მომდევნო წელს ესე ვთქვათ და თავიანთი წიანდებები შეიტანონ, თავიანთი მოსაზრებები შეიტანონ, თუ საჭირო გახდა საკრებულოს ხდომაზე მიიყვანონ ადამიანები და შეეცადონ თავიანთი პოზიციები დაიცვან იქ სახალხოდ და ღიად, ხო? თუნდაც იმ საკრებულოს წევრებთან დაიწყონ ადვოკატირების პროცესი, შეხვდნენ ცალ-ცალკე ანახონ ის ადგილები, რისთვისაც საჭირო უამრავი მეთოდი არსებობს და აი ამ კუთხით უნდა ვიყოთ ალბათ უფრო აქტიურები. კი ბატონო, ვცდილობთ რაღაცეების გაკეთებას, მაგრამ ისე ვამბობ შეზღუდული რესურსებიდან გამომდინარე, სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ ცოტათი ფართო მასებზე გასვლას და ნუ რაღაცნაირად ვცდილობთ რომ ნუ ბალანსი დაიცვათ იმ რესურსებიდან მაქსიმალური გავაკეთოთ და ამ კუთხით ნამდვილად არ იქნებოდა ცუდი აი საზოგადოებრივი ორგანიზაციების გააქტიურება რეგიონში. და ბოლო კითხოთ დაგისმათ ისე მას თქვათ თქვენს განცხადებას განცხადებით რომ დავამთავროთ თუ აპირებთ რაიმე შემდეგ ნაბიჯს ან არ ვიცი გარკვეულ ჯგუფებთან საუბარს ან რაიმე სხვა დამატებით მიმართვის გავრცელებას რა შეიძლება რომ შემდეგ ნაბიჯად დაიგეგმოს თუ გაქვთ ამ ეტაპზე რაიმე ახლა არა კონკრეტულად ამ წუთში არაფერი დაგეგმილი არ გვაქვს უბრალოდ არ ვიცი მიუყვებით სიტუაციას კარგი გაგებით არა დინებას არამედ სიტუაციას რა მოხდება და როგორ მოხდება ღიად გამოხატავ ჩვენ პოზიციას, არ ვიცი დაველოდებით როგორ გამთარდება მოვლენები და აქედან გამომდინარე მივიღებთ შემდეგი ნაბიჯის გადაწყვეტილებას. მადლობა, მამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოთ და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ რომ საუბრობდით სამცხე-ჯავახეთში მოქმედი ორგანიზაციების მიერ გავრცელებული მიმართაზე, რომელიც საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას ეხებოდა. აქვე შევხედეთ სხვადასხვა საკითხებს, მათ შორის ევროკავშირის მნიშვნელობას ჩვენი ქვეყნისთვის, საზოგადოებრივი ჯგუფების აქტივობის მნიშვნელობას და ამ საკითხების ირგვლივ სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებოდა არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი გია ანდღულაძე. მადლობა ბატონო გია, კიდევ ერთხელ საინტერესო საკითხებს. კარგად დამდებოდეთ. ნახვამდის.